მოგესალმებით ბათუმელების პირდაპირ ეთერში, ჩვენ ბათუმში ვართ საკონსტიტუციო სასამართლოსთან. დღეს ოცნების პარლამენტის მიერ მიღებული კიდევ ერთი რეპრესიული კანონი პროტესტის წინააღმდეგ და დემოკრატიის წინააღმდეგ, საქართველოს სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ შევიდა ძალაში. ამას პრეზიდენტმა ოცნების მთავრობის პრეზიდენტმა ყავალაშვილმა მოაწერა ხელი და კანონი, რომელიც ზღუდავს ტროტუარზე საპროტესტო აქციის მოწყობას უკვე შევიდა ძალაში. ცნობები საკანონმდებლო მაცნეზე დღეს გამოქვეყნდა ანუ 11 დეკემბერს, რაც იმას ნიშნავს, რომ შეკრება მანიფესტაციის შესახებ ახალი რეპრესიული კანონი ძალაში შევიდა. ცვლილებები ქართული ოცნების პარლამენტმა დაჩქარებული წესით 3 დღეში განიხილა და დაამტკიცა. საკანონმდებლო ცვლილებით ხალხის სავალ ადგილას შეკრების ან მანიფესტაციის გამართვამდე 5 დღით ადრე სავალდებულო გახდა შინაგან საქმეთა და სამინისტროს გაფრთხილება. თუ შინაგან საქმეთა და სამინისტრო გადაწყვეტს, უფრო მოსილება ექნება, რომ აქციის მონაწილეებს ალტერნატიული დრო და ადგილი შესთავაზოს. კანონპროექტით გათვალისწინებული ნორმების დარღვევის შემთხვევაში პირველივე ჯერზე 15 დღემდე ადმინისტრაციული პატიმრობა, ორგანიზატორებისთვის კი 20 დღემდე პატიმრობაა გათვალისწინებული. განმეორების შემთხვევაში უკვე სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა შემოდის, ანუ პირი შეიძლება დაისაჯოს იმის გამო, რომ მან რომელიმე ქუჩის, რომელიმე ტროტუარზე გამართოს საპროტესტო აქცია. აქვე მინდა წაგიკითხოთ კიდევ ერთი ინფორმაცია. არქიმანდრიტი დოროთე ყურაშვილი ქართული ოცნების მიერ მიღებულ მორიგ რეპრესიულ კანონებს დღეს 11 დეკემბერს სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. დღეს 22 საათიდან გიკითხავთ ციტატას დოროთე ყურაშვილის სიტყვას. გელოთებით რუსთაველის ამბიონზე ჩატარდება წმინდა გიორგის პარაკლისი. მორწმუნე მთავრობა იმედია ლოცვას არ აგვიგრძელებს. თუ ხალხის სურვილი იქნება, შეგვიძლია რუსთაველზე დავნიშნოთ ყოველდღიური პარაკლისები. წერს ფეისბუქზე დოროთე ყურაშვილი. დღეს ასეთი სიახლეები აქვს ქართული ოცნების ანტიკონსტიტუციურ მთავრობას და საკონსტიტუციო სასამართლოსთან ისევ არიან მოქალაქეები. მე მინდა მათ გავესაუბრო ამ რეპრესიულ კანონმდებლობაზე, რომლითაც ქართული ოცნების მთავრობა ცდილობს პროტესტის ჩახშობას სამ ქვეყანაში და იმას, რომ საპროტესტო აქციები არ გაიმართოს. თქვენ გვახსოვს, რომ მანამდე აიგზავნა ქუჩების გადაკეტვა და ამის გამო შემოიღეს პატიმრობა, ასევე სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა. ეხლა უკვე ტროტუარებზე პროტესტის გამოხატვასაც ზღუდავს ოცნების მთავრობა. მოდი გავესაუბროთ აქციის მონაწილეებს. მოგესალმებით, რომან, შეიძლება ვინარ გაგესაუბროთ, რას ფიქრობთ ქართული ოცნების ანტიკონსტიტუციური პარლამენტის მიერ მიღებულ მორიგ კანონზე, რომელთაც იზღუდება პროტესტის გამოხატვა ტროტუარზეც კი. რას ნიშნავს ეს პრაქტიკულად? თქვენ რომ უთხრეთ ასევე ჩვენს მაყურებელს. რასაც დასაწყისში ნიშნავდა და ახლა იგივეს ნიშნავს, ხო, ანუ ანტიკონსტიტუციური უკანონო როგორ შეაფასოს, ანუ უფლებების შემზღუდავი, უკანონო უფლებების შემზღუდავი, ხო, ანუ ნებისმიერი ევროპული სასამართლო, ნებისმიერი დამოუკიდებელი სასამართლო და მათ შორის ნებისმიერი დამოუკიდებელი მოსამართლე, ანუ არამართლად მოსამართლე, ნებისმიერ გააუქმებს, შეაჩერებს საერთოდ მსგავსი ტიპის კანონების გადაწყვეტილებებს, მსგავსი ტიპის ნებისმიერ მოქმედებას შეჩერებს. რას ნიშნავს ეს ქვეყნი? კი, ეს არის თეთრი წყაროში, თეთრი წყაროს მოსამართლეა ვლადიმერ ხუჭუა, რომელიც უარს ამბობს ოცნების მიერ
მიღებული რეპრესიული კანონების გამოყენებას და აჩერებს საქმის წარმოებას. რამდენად არის მისი კომპეტენცია არ ვიცი, მაგრამ ამ ადამიანს ვერ დაეწეროს და დარწმუნებული ვარ შეაჩერებს გადაწყვეტილებას. მას შეიძლება დაეწეროს თეთრი წყაროში მომხდარი ამბები, თქვა იქ თუ გაიმართება აქცია და ვინმე ჩათვლის უსუსურო ეს არის უკანონო და მის შეჩერებას მოითხოვს. ამ შემთხვევაში მოხდება მოსამართლე ვლადიმერ ხუჭუასთან ეს საქმე. მის მანდატზე რო ვრცელდებოდეს მიღებული კანონი, მე ასე ვარ დარწმუნებული, ჩვეულებრივად ბევრი განხილვის გარეშეც კი, ეს არის უკანონო და არ შეიძლება მისი აღსრულება. ხო და აი სხვა მხრივ ხო რა უნდა ვთქვათ, აი რასაც ამბობდის რომ კიდევ უფრო გართულდება პროცესი, კი, ნამდვილად ასე მის ხო კიდევ უფრო მეტი უფრო თავის დროზე გზის სავალ ნაწილზე იყო ხო შეზღუდვა. შემდეგ შეხედეს რომ ამ პროცესმა არ იმუშავა. ეხლა გადმოვიდნენ უკვე საფეხმავლო ბილიკებზე და მე დარწმუნებული არ იმუშავებს, იმიტომ რომ ჩვენ აი ყოველდღე ვიმოძრავებთ. იქეთ აქეთ მივიდეთ. თან ახლა კაშკარად ჩანს რომ არავის ხელი არ ეშლება გადაადგილებაში. საერთოდ არ ეშლება, ჩვენ ადამიანები მოძრაობენ, არავის არაფერი არ არის. და არც არ შეშლია ხელი არავის, არც საბოლოო ჯამში ხანუ თუ მთელი წლის განმავლობაში ხო როცა იმართებოდა თქვა იქ პროევროპული აქციები. ყოველ შემთხვევაში არავის პრეტენზია არ გამოუქვამს, გარდა რამოდენიმე არ ვიცი აი ოცნების მხარდამჭერისა, რომელიც ჩამოიარა და მოწმაწულად მოგმართავ და გვაგინებ და და იმ ადამიანს გადა ანუ მაგრამ ასეც პრეტენზია არ ქონია იმაზე რომ მე ვერ გავიარე და ხელი შემიშალა გადაადგილებაში ესეთი მე არ გამიგია არასდროს არ ყოფილა ხო არა არც შემთხვევაში გავშემთხვევა არ იყო დრას ნიშნავს ქვეყნისთვის ამ ქვეყნისთვის პრაქტიკულად ის როცა ტროტუარზე ადამიანებს დგომას და საპროტესტო აქციის მოწყობას უგზავნავენ ანუ მან უფრო საინტერესო და აი თვითონ მოცნების მხარდამჭერები და ყოველს ადამიანი იმათაც დაიჭერენ იმათაც დააჯარიმებენ ან როგორ უნდა გაყოს საერთოდ მოცნების მხარდამჭერები და მეორე სხვა პლანი ეგეთი უცნაური ამბავია ხო ანუ აქ ბოლოს და ბოლოს აი რა თქმა უნდა ჯამში ისეთი მოცემულობაა რომ აი უკიდურესი აი ყველაზე დაბალი დონის რა ვიცი წარმოდგენას კი ამას რა შეიძლება ამას დავარქვა რომ ადამიანებს უზღუდავენ თავიდან ბოლომდე საბოლოო ჯამში ჩვენ ისე მივხვდით თქვენ გამარჯობასაც შეიძლება გამარჯობის თქმაც კი ამიგრძალონ რომ აი გამარჯობა ჩაითვალოს რაღაცა პროტესტის ერთ-ერთ ნაწილად და ამასაც გითხრა რომ დაგაჯარიმონ 500 ლარი თუ ჟურნალისტს ან ნებისმიერ მეგობას ეთქვი გამარჯობას და ჯამში ანუ იმის თქმიდა რომ არც ეგ იმუშავებს, ხო ანუ გარკვეულ რაოდენობაში შეიძლება დააჯარიმო, გარკვეულ რაოდენობა თქვა რომ შეიძლება რაღაცა შეზღუდო, მაგრამ საბოლოო ჯამში ანუ ამ ქუჩაზე ბიბლი. აი უბრალოდ ბიბლი. რატო ფიქრობთ რომ არ იმუშავებს? რუსეთში იმუშავა ამან, ხო, იმიტომ რომ რუსეთში ასე გააჩერეს თქვა პროტესტი, არნერი ის მოქალაქეც კი დასაჯეს რამდენიმე წელიწადი, როცა დაიწყო ომი რუსეთმა უკრაინაში და მის გააპროტესტა ომის დაწყება, ხო? ერთი მოქალაქე გამოვიდა ქუჩაში. დონემდე ჯერ არ ვართ მისული. მაგრამ ეს არის რუსული მოდელი. კი, მანდაც პირდაპირ პროტესტის გამოხატვის კუთხით. რუსეთში საბოლოო ჯამში რამ გააჩერა, ხო, ანუ იმან აქციები, პროტესტ გააჩერა, იმან რომ აი თავიდან დაიწყოს ქუჩის შეზღუდვა, შემდეგ საფეხმავლო და ბოლოს უკვე რომ მიხდენ რომ ესეც არ მუშაობდა ეს პროცესი, ანუ უკვე ადამიანების ცემა დაიწყეს თავიდან ბოლომდე რუსეთში აი საფეხმავლო ბილიკზე. და ბოლოს ისე მიდიოდა ამბავი რომ სადარბაზოებშიც კი შეაყვებოდა იქვე ცემენ. ჯამში რუსეთში საბოლოო ჯამში პროტესტი გააჩერა, არა ესე კანონების მიღება, რომელიც არ იმუშავა, არამედ პირდაპირ ცემა, საზოგადოებით ადამიანის ცემა დაჭერა მასიურად დაჭერება. ამან გააჩერა. ანუ ძალადობამ ხელისუფლების მხრიდან, ხო, პოლიციის მხრიდან. მათ შორის ძალიან ბევრი იყო, ვიზის თქვა, ვიზიტურად არ იმუშავა ძალადობა, იმუშავა თქვა აი ოჯახის არის პრაშინი. აქ როგორი უნდა იყოს თქვენი აზრით წინააღმდეგობის სტრატეგია, როგორ უნდა გაგრძელდეს იგივე პროტესტის გამოხატვა, პროევროპული პროტესტი? ჩვენ მოცემულ მომენტში, აი ჩვენ პირადი მოსაზრებაა, ხო, ანუ სხვა რას ამოწე არ ვიცი. ხო, ну თქვენი მოსაზრება საინტერესოა. როგორც ერთი კონკრეტული მოცემულ მომენტში სახელმწიფო იმდენად ძლიერი ყველა იმის გამო რომ მთელი ინსტიტუცია უზურპირებული აქვს და ერთი ადამიანის ხელშია ძალა, ძირითადად
ჩვენზე უნდა ის ვთქვა, რომ ჩვენზე ბევრად უფრო ძლიერია. ძლიერია მათ შორის ფინანსურად, ძლიერია მათ შორის პოლიციური სისტემით და მთელი ამ არსენალი. მთელი რესურსები არის მის ხელში, ხო? ანუ ჩვენ შემთხვევაში, სადაც ჩვენ უნდა გავაგზავნოთ ესე, როგორც ვართ, რასაც ჩვენ ვაკეთებ, თუ მეტი შემოგვიერთება, თქო უნდა ეს უკეთესი იქნება და თუ არა გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვერ შემოგვიერთებთ, ჩვენ ეს გავაგზავნოთ და ვფიქრობ, რომ კარგ მოცემულობას უნდა, კარგ მომენტს უნდა დაველოდოთ. ანუ მე თავიდან ბოლომდე აი 100% ვარ დარწმუნებული რუსეთის კრიზისში შესვლა პირდაპირ გავლენას მოახდენს ოცნების არალეგიტიმურ უბრალოდ ესე ვთქვათ, რომ უზურპირებული ძალაუფლების დელეგიტიმაციაში ჩამოშლის ნაწილში. ანუ ესე ვთქვათ. ანუ მოცემულობაში ვიყავ გარკვეული პერიოდი დაველოდოთ, მაქსიმალურად ჩვენ უნდა ვიყავთ რაღაცნაირად მეტნაკლებად ხიზლად და დარწმუნებულად დადგება ის მომენტი, როდესაც უკვე ბევრად სხვაგვარად იქნება, ბევრად სხვაგვარად შეიცვლება მოცემულობა და შემდეგ ისე და ისე მშვიდობიანად უნდა გადავიტანოთ ეს ყველაფერი ყოველგვარი რაღაცა ძალადობის გარეშე, ყოველგვარი რაღაცა ომების და ამბების გარეშე. ანუ ჩვენ ისე, ანუ ევროპულმა ფლანგმა საბოლოო ჯამში ისეთ ნაბიჯები უნდა გადავდგათ, რომ ამით ქვეყანა არ დაზიანდეს და ისე 90-იანების ქვესკნელში არ წავიდოს. ანუ მათ არ აქვს ამის სამწუხაროდ არ აქვს ამის უნარი შეგრძნება, რომ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებები, მისი აღსრულება ადამიანის ცემა, მოწამვლა მათ შორის ქვეყანას უბსკნურისკენ მიათლევს და ძალიან ცუდ საქმეს უკეთებს. ანუ შეიძლება ჩვენ ვერ ამოვიდეთ დიდი ხნის განმავლობაში, მაგრამ ჩვენ თუ ამას კიდევ რაღაც დონეზე აი პროვოკაცია კი არა და ძალადობით ჩვენაც ესე ძალადობით უპასუხებთ. ასე დარწმუნებული ვარ, რომ 90-იანებში ჩაგვიწევს თავიდან ბოლომდე. მე ამიტომაც ვამბობ, რომ მაქსიმალურად მშვიდობიანად დემოკრატიული წესებით ჩვენ უნდა ვიყოთ არა ძალადობრივი მართლები. შესაბამისად მომენტს დაველოდებით და ყველაფერი მე დარწმუნებული ვარ, ადრე თუ გვიან ეს ყოველთვის ასე ხდება. ეს ბუნებრივი მოცემულობა, რომ ადრე თუ გვიან მშვიდობიანად მაინც იცვლება ყოველგვარი რაღაცა გართულებების გარეშე და დადგება ეს მომენტის და შესაბამისად ჩვენ ვიტყვით ჩვენს ადგილს. მადლობა. ეს რომან დოლობერიძე იყო მოქალაქე, თქვენს უსმენდით ჩვენს პირდაპირ ეთერში. მოდი გავისაუბრები აქ საკონსტიტუციო სასამართლოსთან მოსულ სხვა მოქალაქეებთან იმ რეპრესიულ კანონზე, მორი კანონზე, რომელსაც იღებს ოცნების არალეგიტიმური და ანტიკონსტიტუციური პარლამენტი, რომელსაც დროს უკვე მოაწერა ხელი მიხეილ ყავალაშვილმა, რომელიც ოცნების ხელისუფლების პრეზიდენტია და რომელთაც უკვე იზღუდება საპროტესტო აქციის მოწყობა ტროტუარზე. ბოდიში გაწყვეტინებთ აზა, მინდა რომ გაგესაუბროთ, ხო? აზა გაბუნია თავისუფლების მოედნის ერთ-ერთი ლიდერი. აზა უკვე შევიდა ძალაში პრეზიდენტ ყავალაშვილისგან ხელმოწერილი მორიგი რეპრესიული კანონი. ხო, რას ფიქრობთ, რა შეიძლება უცხოთ მოქალაქეებს, რას ნიშნავს ეს რეპრესიული კანონი ქვეყნისთვის, როცა ტროტუარზეც კი მოქალაქეებს აღარ შეგვიძლია საპროტესტო აქციის მოწყობა და რაიმეს გაპროტესტება? ხო, ნუ ეგ ფაქტიურად არის ის, რომ კიდევ ერთხელ საქართველოს ხელისუფლება, ამ შემთხვევაში ყავალაშვილის ხელით, არღვევენ კონსტიტუციას. პირდაპირ მნიშვნელობით, იმიტომ რომ ჩვენ გვართმევენ უფლებას, ჩვენ კონსტიტუციით მონიჭებული, რომელიც გვაქვს ქუჩაში დგომის, აზრის გამოხატვის, თავისუფალი სიტყვის და გაპროტესტების მათ შორის. და მათ შორის ქუჩის გადაკეტვის უფლებაც გვაქვს სამართლიანი მოთხოვნების შესაბამისად. აქედან გამომდინარე ეს კანონი და ყველა სხვა კანონი, რომელიც ქართულმა ოცნებამ მიიღო, ემსახურება ადამიანების დაშინებას, ემსახურება თავისუფალი სიტყვის განადგურებას ამ ქვეყანაში, ემსახურება დემოკრატიის უკუსლას ამ ქვეყანაში და ემსახურება მხოლოდ ერთ რამეს, როგორ დაემორჩილონ ბიძინა ივანიშვილს, როგორ დაემორჩილონ რუსულ ბრძანებებს და კიდევ ერთხელ შეუზღუდონ ადამიანებს ამ ქვეყანაში თავისუფალი სიტყვის გამოხატვა. როგორ შეიძლება აისახოს ეს მოქალაქეზე, რომელიც ეხლა ჩვენ ვიყურებს, რომელიც შეიძლება არ არის ამ პროევროპული აქციის მონაწილე, ან მისი გულშემატკივარი?
არაერთი კანონი მიიღეს სამართმა. ეს იყო ადამიანების დაჯარიმება და დასანქცირება. შემდეგ იყო ციხეებში ადამიანების განთავსება ადმინისტრაციული წესით. ამის შემდეგ მოიგონეს კიდე ეხლა ის რომ ქუჩაში თურმე ტროტუარზე დგომაც არ შეგვიძლია და ჩვენი პროტესტის გამოხატვაც არ შეგვიძლია. ანუ ქართული ოცნება გააკეთებს ყველაფერს აბსოლუტურად, რომ ჩაახშოს პროტესტი, რომელსაც ამბობენ, რომ ჩახშობილია და არაფერს არ აკეთებს, დასრულებულია, თავებს ითვლიან, ზოგჯერ 30 ვარ, ზოგჯერ 300 ვარ. და ახალ კანონებს იღებენ, რომ ჩაახშონ ეს პროტესტი. იმ კანონებს და იმის ჩასახშობად, რომელიც მათი სიტყვებით არ არსებობს. ანუ კიდევ ერთხელ მივდივართ იქამდე, რომ ორმაგი სტანდარტები აქვს, ხო? ამიტომ რას ვეტყოდი ადამიანებს? ვეტყოდი იმას, რომ აქამდეც ყველა კანონიც რომ შეგვშინებოდა, მაშინ დღესაც აი აქაც არ ვიდგებოდით, არ შეგვეშინდა კანონების, არ შეგვეშინდა ციხეში ჩაჯდომის და არ შეგვეშინდება ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩვენ მხარესაა სიმართლე, ჩვენს მხარესაა კონსტიტუცია. ქართულ ოცნებას შეუძლია ყველა დღე წეროს ახალ-ახალი კანონები, მიიღოს ახალ-ახალი სანქციები, მაგრამ ეს ვერ შეაჩერებს ქართული ხალხის ნებას და სურვილს იმისა, რომ ეს ქვეყანა შემოაბრუნოს უკან. და რომც დაუშვათ, რომ ჩაახშოს პროევროპული საპროტესტო მოძრაობა ქვეყანაში ქართული ოცნების არალეგიტიმურ მთავრობამ, ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ თუ კი დიქტატურა დამყარდება ამ ქვეყანაში, უკვე ნებისმიერ მოქალაქეს, ნებისმიერ სხვა თემაზე, არ ვთქვათ წყლის პრობლემაზე, კანალების პრობლემაზე, აღარ შეიძლება, აღარ იქნება საშუალება, რომ მან გამოხატოს პროტესტი, უდეს იგივე აქ აჭარის მთავრობის სახთან. ჩვენ არაერთხელ ვითქვამს ამაზე და აძლევს მithქვამს თქვენს ეთერში, თქვენს ლაივში, რომ ეს არ ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ კონკრეტული პროდასავლური, ასე ვთქვათ, საპროტესტო აქციები შეექმნება პრობლემა. შეექმნება აბსოლუტურად ნებისმიერ მოქალაქეს, იმიტომ რომ ხვალ თუ გამოვლენ მაგალითად ბინარმშენებლობის გამო და გამართავენ აქციას. ჩვენ ვიცით, რომ ბათუმის მერიასთან იყო რამოდენიმე დღის წინ აქცია, ხო? ნახავთ, რომ როცა კორპუსი დააშენებული იყო, არ აშენდა ათეულობით ოჯახი დარჩა ღიაცის ქვეშ. პრობლემა წყალი დადგება ქუჩაში, გამოვლენ ადამიანები. მოუნდებათ ადამიანებს გაძურებული პროდუქტების გამო გაპროტესტება და გარეთ გამოსვლა. მოუნდებათ საკანონმდებლოვანი განათლების რეფორმასთან დაკავშირებულ აქციასთან დაკავშირებულ, რომლებიც საერთოდაც ეხება აბსოლუტურად ყველას. არა მხოლოდ იმ ადამიანებს, ვინც პროტესტში ვართ, არამედ ყველას ქართული ოცნების მხარდამჭერებსაც ეხება მაგალითად განათლების რეფორმა, რომელიც ქართულმა ოცნებამ მიიღო. ხო, ამის გასაპროტესტებლად გამოსულ მოსწავლებელს, შობელს, ისე რა ქვია, მოსწავლეს, აბიტურიენტს, ყველა შეექმნება პრობლემა. ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ მიმართო მოქალაქეებს, ვინც ახლა გვისმენს თქვენი ეთერის მეშვეობით, ხომ? ნუ დაიყვანთ ამ პროტესტებს მანდამაინც პროდასავლური აქციის მონაწილე ადამიანების პრობლემად, იმიტომ რომ ეს კანონები შეგეხებათ თქვენს, შეეხებათ თქვენ შვილებს, შეეხებათ თქვენ ის ადამიანები, ვინც თქვენ ახლა ახსენებთ, ხო, თქვათ, ვინც გადაიხადა კონკრეტული თანხა, თქვათ, ემიგრაციაში ნაშოვნი ფული და ვერ მიიღო ბინა და გამოვიდა ქუჩაში. ანუ ვისაც კანალიზაცია შესწეს, დღესაც საერთოდ იგი ოფისრების ქუჩაზე და წყალი არ აქვს და ქალაქის იმრეწოში არ არის მოწყობილი საერთოდ კანალიზაციის სისტემა. ეს ადამიანები ზირთად ამბობენ იმაზე, რომ ისინი მაინც არის დამოკიდებული ოცნების მთავრობაზე, ჩვენ უნდა მოვხედოს ოცნების მერიამ, ოცნების მთავრობამ და ამიტომაც ვთქვათ, მე რომ მიკითხავს მათთვის, ისინი არ არიან პროევროპული აქციის მონაწილეები, იმიტომ რომ ხო აი ჩვენ ვართ დამოკიდებული მთავრობაზე. რა შეგიძლიათ თქვათ უთხრათ? ნახეთ რა ხდება, კანონი ხომ ეხება აბსოლუტურად ყველას თანაბრად. როგორც მეხება მე, ისე ეხება იმ ადამიანს, ვინც არის ქართული ოცნების მხარდამჭერი. ანუ მაშინ გამოდის, რომ მარტო მე უნდა შემეხოს ეს კანონი, ხო? მაშინ უნდა ჩაწეროს ქართულმა ოცნებამ კანონში, რომ ეს კანონი ეხება მხოლოდ იმ ადამიანს, ვინც მასთან იქნება პროტესტში, ხო? მსგავს ჩანაწერი. მაგრამ ესეც ხო რაღაც ეტაპია, ხო? შეიძლება რაღაც ეტაპზე არ შეახოს და არ საბოლოოში ყველას გააჩუმებს, ხო? არ შეახებს. ჩვენ ვიცით და ვიცოდით, ხო? ქართული ოცნების მთავრობის ბათუმი აჭარის მთავრობის თავმჯდომარესაც შეეხო, ხო? კანონმდებლობა, ხო? შეეხო მასაც ანტიკორუფციული მასაც დაძდევდა. ისიც წასულია ამ ქვეყნიდან და თავშეს საფარს ითხოვს გერმანიაში. რატომ? იმიტომ რომ კანონი მასთანაც მივიდა. სამართალი მათთანაც მიაკაკუნა, ხო? აქედან გამომდინარე მგონია რომ აბსოლუტურად ყველას შეეხება, ხო? მინისტრიდან დაწყებული, პრეზიდენტით დამთავრებული და ნებისმიერი ჩვეულებრივი მოქალაქით დამთავრებული. ამიტომ მგონია რომ ადამიანები უნდა მოეგონოს, იმიტომ რომ დღეს ქართული ოცნება ჩვენ გვართულებს სახელმწიფოს და ჩვენ ქვეყანა გვაქვს გადასარჩენი. ამიტომ მე ვერავის ვერ ვუბრძანებ, მაგრამ ყველას ვთხოვ და მოვუწოდებ, რომ დროა ვიბრძოლოთ, სანამ გვიან არის.
მადლობა, ეს ასე გაბუნია იყო თავისუფლების მოედნის ერთ-ერთი ლიდერი. თქვენ მას უსმენდით ჩვენს პირდაპირ ეთერში. ეს მართლობის პირდაპირ ჩართვა ჩვენ ბათუმში ვართ საკონსტიტუციო სასამართლოსთან, სადაც არიან მოქალაქეები, რომლებიც გამოხატავენ პროტესტს. თქვენ იცით რომ დღეს უკვე შევიდა ძალეში და ხელი მოაწერა ქართული ოცნების ხელისუფლების პრეზიდენტმა ყავალაშვილმა კანონს, რომელზეც უკვე იზღუდება ტროტუარზე საპროტესტო აქციის მოწყობა. რადგან ქართული ოცნების მთავრობის დასაბუთებით, თუნდაც შეიძლება ამის დასაბუთება იწოდოს, თუ კი აქცია ხელს უშლის მოქალაქეებს გადაადგილებაში, ამ შემთხვევაში შედანგასაქმეთა სამინისტროს აქვს უფლება რომ მან მიუთითოს კონკრეტული დრო და ადგილი, სადაც შეიძლება გამართონ კონკრეტულმა ადამიანებმა საპროტესტო აქცია, რაც ნიშნავს პრაქტიკულად აქციის აკრძალვას, იმიტომ რომ მაგალითად თუ კი მოქალაქეები ჩათვლიან საჭიროდ რომ უნდა გამოვიდნენ აჭარის მთავრობის სახლთან კონკრეტული მოთხოვნით, შეიძლება შედანგასაქმეთა სამინისტრო მათ უთხრას, რომ თქვენი აქცია ეხლა ხელს შეუშლის გადაადგილებას, როგორც ავტომანქანების, ასევე ქვეითად მოსიარულეების, ასე რომ ტროტუარზეც ვერ დადგებით, ვერც ერთი პრობლემით და ჩვენ როცა მიგითითებთ კონკრეტულ დროს, თქვა ერთი კვირის შემდეგ, ან კონკრეტულ ადგილს, თქვა რომელიმე დაუსახლებელ ადგილას, აი იქ შეგიძლიათ გამართოთ საპროტესტო აქცია. ამ შემთხვევაში, როცა იმართება აქცია, ოცნების მიერ მიღებული კანონის მიხედვით, უნდა შევიდეს შეტყობინება შედანგასაქმეთა სამინისტროში ამ საპროტესტო აქციის შესახებ და შედანგასაქმეთა სამინისტრო აქვს უფლება რომ განუსაზღვროს კონკრეტული დრო და ადგილი საპროტესტო აქციის მონაწილეებს. ის შეიძლება ჩაერიოს, ასე ვთქვათ, ამ პროტესტის გამოხატვაში, ან შეიძლება არ ჩაერიოს. ახლაც ვხედავთ, რომ არიან პოლიციის წარმომადგენლები, ისე როგორც პროევროპული საპროტესტო აქციების დროს აქ მუდმივად იდგა პოლიცია საკონსტიტუციო სამართლოსთან, თუმცა როგორც გვითხრეს ჩვენ აქ სასამართლოზე შეკრებილ მოქალაქეებმა, მათ არ მიუღიათ რაიმე ტიპის მოწოდება პოლიციელებისგან. მოდი გავისაუბროთ საკონსტიტუციო სასამართლოსთან მოსულ მოქალაქეებს იმ რეპრესიულ კანონმდებლობაზე, რომელიც დღეს აამოქმედა ოცნების ანტიკონსტიტუციურ მთავრობამ. საღამოშიდობისა ბატონო მალხაზ, მინდა მოუყვეთ ჩვენს მაყურებელს იმ კანონის შესახებ, რომელიც მიიღო ოცნების ანტიკონსტიტუციურმა პარლამენტმა, დღეს ხელი მოაწერა უკვე ოცნების არალეგიტიმურმა პრეზიდენტმა ყავალაშვილმა, რომელიც უკვე ტროტუარზეც კი საპროტესტო აქციას ზღუდავს, პრაქტიკულად გრძალავს. რას ნიშნავს ეს ქვეყნისთვის, როცა ტროტუარზეც კი შეუძლებელია აქციის გამოხატვა? ეხლა ისინი ჩვენ ხო ამბობდით მანამდე და ვინც პროცესში არის თუ არ არის თუ ვინც არ გამოდის არ აქვს, ჩვენ ყველამ იცოდა რომ ესენი გაამძაფრებენ და მაგათთან აზრი არ აქვს ეს ეძახის ხალხი ჯერჯერობით ესეთი განწყობა, მაგრამ ყოველთვის იმედს მაინც ხალხს ხვდებით, ხო? და ეხლა ასე საკეთებენ, ეხლა გასაგები ამაზე მეცაც მიიღებენ, შესაძლებელია, მაგრამ უფრო მეტი გამოდის. აი კანონს როგორც კი მიიღებენ, უფრო მეტი გამოდის ადამიანი. ეხლა დაჭერებს თუ დაიჭერს, დაიჭეროს შეიძლება ყველას მიადგეს და დაიჭეროს, მაგრამ ამ შემთხვევაში ყველანაირად უკვე მივდივართ უკვე დიქტატურისკენ ოფიციალურად. ავტორიტარიზმი არის, რა თქმა უნდა, ეს დიქტატურას და მე რა მოხდაო დიქტატურაო. აი ყველას რო შეეხება, მაგალითად დღეს გამოვიდნენ არაშენდა სახლები ხო ბათუმში ძალიან ბევრი რა უკვე და აი ხალხი გამოვიდა დღეს ვნახე კიდევ რამოდენიმე სხვადასხვა ადამიანები გამოდიან სხვადასხვა საკორპუსის კი დღეს გამოვიდნენ კანალიზაცია შემოგვდის სახლში და არ გვაქცევს წელებია ყურადღებას შეიძლება კანონი მიიღო თუ კანონი მიიღო უკვე შეუძლია ისინი დაიჭეროს გამოდის ანუ ჩვენ ვიგვევართ და ვაპროცესებთ ესე მშვიდობიანად ჩვენ დაგვიჭერს ანუ შემდეგ მე უკვე იმათაც მიადგება რა და ჩვენ დაჭერის არც გვეშინია რა გვიჭირე არ გავუკეთეს მაგრამ ამის შეშირო ქონოდა მაშინ ჩვენ პროტესტას არ გამოვთქვამდით ხმამაღლა როგორც ახლა ბევრს ეშინია და ვერ გამოთქვამს და სტალინის ადიდებს ხო თუმცა გულისხმობაში იციან რომ თავისი ბაბუა გადაასახლა ან რა ვიცი ბაბუის ძმა რა მისულობა მაგრამ ამ შიშიდან გამომიანე ადიდებენ და ამ გადიდებაში ბოლოს მათაც მიადგებათ ეს კანონები და აი ახლა როგორ შეეხება ეს კანონი ამ მოქალაქეებს როგორ მიადგება როგორც თქვენ ახლა ეტაპობრივად ანუ როგორც აი მაგალითად გზის გადაკეტვაზე დაიწყეს ხო ეტაპობრივად ჯერ არ იჭერდნენ მე ვიღაცამ გამოთქვა ეხლა ვიღაცა ემოციურად
მეტად უფრო გამოხატავს და გადავიდა და დაიჭირეს. მე ის დაიჭირეს. მე უკვე ტროტუარებზე ამოვიდნენ, დაჭერები დაიწყეს თბილისში. მე ცდილობენ არა, როგორ შეიძლება ეს კანონი იმ ადამიანებს, ვინც არ მართავს დღეს შეიძლება საპროტესტო აქციას, ან მართავს, მაგრამ არ არის თქვენ იგივე პროევროპული აქციის მონაწილე. ადამიანს შეგაწუხებს, რომ სახსად გიშენებენ და სახელმწიფოს მერიას რა სახელმწიფოს არ აქვს კანონი, რომ მაგალითად შენებარი რო აშენებს სახს, უნდა კონდეს როგორც განვითარებულ ქვეყნებშია ბანკთან ხელშეკრულება, სახელმწიფოსთან უნდა კონდეს დადებული კონტრაქტი და სახელმწიფოს ჩვენ რომ ხელფას ვუხდით ამ მუშაკებს ამათ უნდა შეამოწმონ როგორ აშენებს მშენებელი სახს სახელმწიფოს აბა იმიტომ აქ ბერიაში იმიტომ აქ კეთილმოწყობილი უნდა შეამოწმოს მშენებელი როგორც ცივილიზებულ ქვეყნებში მე ხარ ვიგონებ და უნდა შეამოწმოს და ბანკთან თუ იმან ვერ ააშენა ბანკი აშენებს შემდეგ თანხით იმ შენებარეს და ადამიანები არიან რა ვიცი ბოლოს სრულდება თავისი დრო აქვს და ყველას თავისი გათლავს ეხლა რა მოხდა ადამიანებმა რაც წესი ახლა ხალხმა ყვარდის მე შევიტანი ესე და რა შენებს კაცი ეხლა და არის პრობლემა იმ სახში ახლა მე ხო არ ვიტყუები ამიშოლა რომელია ამ თქვენც ერთად გაზარალებული ხართ ვინც არაუშენეს ზებინა იქ დაუმატეს 4 სართული და იმ 4 სართულის დაამატებს და იმ თანხათო დაასრულებსო და ის არ დაამატა მაგრამ ისიც გაკეთდა და არ დაასრულა ანუ ეხლა ამ შემთხვევაში ჩვეულებრივად ეხლა მოსახლეობაში არის ბევრი პრობლემა ვინც ეხლა უკვე რომ ჩავარდა ვიღაცას უკვე ბანკში ქონდა შენატანი თანხა ჩადო რაღაცა რომ 2 კაპიკი შემომივა იმიტომ რომ რაღაცა მოდა შემოვიდა რომ ბინას რო იყიდი მე გააქირებ შემოვა სოფლელი ვიღაცა ვინან რუსი ან რა ვიცი და აბა ახლა ცივილიზებულ ქვეყნებად ჩვენ და არ შემოსულა ორი კაცი დავინახე გერმანელი და ისა და ფრანგია და ის იქირაეს ბინასო და ჩავარდა კაცი ახლა ბანკთან პრობლემა შეექმნა პროტესტი უნდა გამოთქვას რა აკრავს ვის მიმართოს მიმართა მერიას ხო მერიას არა აქვს კანონი ისეთი რომ იმას რაღაცა მოთხოვოს მე თვითონ რაღაცა კანონს შემოიღებენ და რას იზამენ ამდენ ადამიანას ბინას მიცემენ და რას იზამენ თავიდან რო იყო საქმე გაბიჭებული უკვე გაბიჭებული ეხლა სახელმწიფო ვაროს მე რა გიშველოთ თან არც ვაროს იმალება კაბინეტებში იმალება პასუხს ვერ ცემენ ხო და მე უკვე მიადგებენ ადამიანებს და დაიჭერენ ჩვეულებრივად იმიტომ წუხდება თვითონ ახლა რა თუ არეულობა გამოცემენ იმედის აღზე იმაზე აჩვენებენ ხალხს რომ ნახე ესენი როგორ იტყუებიან რა სახლიდან ანუ ისიც კი არ უნდა მთავრობას რომ მოისმინოს ნებისმიერი ადამიანის ჩივილი დაჩაგრული ადამიანის პრობლემა როცა მთავრობარი ვალდებული რომ მოაგვაროს პრობლემა ხო მას პრობლემის მოსმენაც კი აღარ უნდა რომ ქუჩაში ვინმე ჩამოხვიდე ხალხს და ელაპარაკო მაგრამ აი ეს არის რომ ვერცებს პასუხს იმიტომ რომ იქ თავიდანვე კანონი არ ქონდა თავიდანვე როგორც არის ცივილიზებულ ქვეყნებში თუ შენ ეს არ ქონდა შენ როგორც ახლა შემოგახ კანონი და გვიჭერ ისე უნდა შემოიღო კანონი რაღაცა კეთილი კანონი და ადამიანებს რაღაცას დაეხმარები და მომავალში ვიღაცა აღარ ააშენებს და აღარ გადააგდებს ხალხს რა ესე ახლა იმას ის აშენებს იმან ფული ჩაიდო რა ვიცი წაიღო ევროპაში ასაღაძა ჩადო იქ სხვა ბიზნესში და ვერაფერს ვერ თხოვს და აქაც ცხოვრობს ვერდად დადის აი იმასაც შეიძლება პრობლემა შეექმნა ეხლა 1000 პრობლემები ამ ქვეყანაში და მშენებელსაც პრობლემა შეექმნა ხანი მიედო მოედო იქიდან ის დაასგვია და შეექმნა პრობლემა როგორც დოლარმა რო ავარდა მაშინ და ხალხს პრობლემები შეექმნა ისაც ნაკირეები ქონდა და უცებ ლარი და 70-დან ავარდა 2.40 და დოლარში ქონდა ნაკირეები მეც ქონდა მაგალითად გასადობი ცენტრები და უცებ დოლარმა ავარდა და ეს ხალხი დასაქმებული ცოტა გარშემო მუშევარი ახლა შეექმნა ბიზნესი აი ესეთი არასტაბილური ქვეყანაში არასტაბილური ახლა ჩვენ ფულზე ვლაპარაკობთ და რაღაცა ისეთ პრობლემებზე რომელიც ეს პრობლემა როგორ პრობლემა ჩაითვლება იცი ახლა მომავალში ძალიან პატარა პრობლემაა და კი არ ვასვიადებთ ამწოებ ეს არის ჩვეულებრივად ეხლა როგორი ქვეყანა ვხვდებით ეხლა ამ მოცემულობაში როცა დღეს უკვე შევიდა ძალაში კანონი როგორც თქვა გამოვიდა და ყველაზე ბოლოვად ევროპაში როგორც თქვა თავიდან 3 დღით ადრე ამოვიდა რომ ჩვენი ქვეყანა ხშირად ცვლის ის ურთიერთგამომრიცხავი განცხადებებით არის ცნობილი ჯერ ამოვიდა რომ მოწინავე ქვეყანა ვართ ევროპაში და მე თქვა რომ ყველაზე ბოლოს ვართო ეკონომიკური მოტივაცია მისცა თავის ხალხს რომ შვენივრად ცხოვრობთ რა გინდა თავის ხალხს ელაპარაკება ამიტომ რომ თქვენ რა გინდა შვენივრად ცხოვრობთ ეხლა ვერ ვასწრებთ ევროპასო მაგრამ თქვენ ვის ჩემი მომხრები ხართ ფულს გაშონენეთ და ერთეულებს ესაუბრება და იმ ერთეულებით უჭირავს რაღაცა მაგას გამორიცხულია ეხლა რაც მოწამლა მოხდა და რა ხალხის დაზიანებას მოხდა ჯერავ თუ არ ჯერავთ ამას გადაწყვეტავ ცივილიზებული ქვეყნები და თუ მიგვატოვებს ყველა და ცივილიზებული ქვეყნები და აღარ მაინტერესებს ჩვენ ტერიტორიულად არ ამგონი რომ არ მაინტერესებდეთ იმიტომ რომ რა ვიცი დიდი ფინანსებია ჩადებული საქართველოში და საქართველოს განვითარებაში და რამე თუ გაკეთებულა და რა ვიცი შიცი თუ სპიდი თუ რა დაავადებაც არ არის და თუნდაც ლუგარი რომ ვთქვათ ეს ხალხმა არც იცის ახლა რა არის ლუგარი და როგორ აფინანსებდა
გაერო ჩვენს საქართველოს და აი ხალო მომრავლებული როა სპიდი იმაში რა რიგები რო დგას ბათუმში როგორც კი შემოვიდნენ ეს მონღოლები ეს რუსები იმის შემდეგ რიგები დგას სპიდია და დაფინანსებები უკვე შემციდა ევროპა აღარ აფინანსებს იმიტომ რომ ჩვენ დაარღვია მისი რაც იმიტომ რომ ევროპული დაფინანსება მიუღებელია ქართულის მთავრობისთვის ინკლუზიური ბავშვებთან მე ხომ მუშაობდი მერიაში რომ არაერთი პროექტი შეჩერდა სწორედ ამ ინკლუზიური პროექტებს აჩერებენ ინკლუზიური პროექტებს აჩერებენ წავლებს აჩერებენ და უნდა ერთ ადამიანს რომელიც თვითონ ზიან მთებში აშენებული ვილების სუფთა ჰაერზე და ეს ხალხი ამ საჭმელით ამ გამონაბოლქვით წყდება ხალხი რა საჭმელს ჭამს აი იციან მაღაზიებში ასაკონელია და ასეც ყვითავენ რა ვიცი ახლა ოპტიმისტურად რო ვთქვა ოპტიმისტურად საქართველოს იყო იქნება და იარსებდეს თუმცა ეხლა რა ვიცი ვინ არ იყო ხო თემურლენგი მონღოლები ვინ არ იყო და ესე თავისი მოსახლეობა არ დაუსახლებიათ ესე არ დაუმკვიდრებიათ საქართველოს თუმცა ეხლა არის ყველაზე კრიტიკული მომენტი ინასაძის ქუჩაზე ცხოვრობდა იქ რა ვიცი იქ რუსეთში ცხოვრობდონი ახლა იქ ყველა მიცის რა ამბავია ბათუმში რაც ხდება და ღმერთით რა ვიცი გაგვეხმარება ის ქვეყნები და მოიცლიან ჩვენთვის მადლობა ეს მაღაზი რემაძე იყო თავისუფლება რეჟიმის პროექტს მადლობა მოდი მარიამ ქაჯაიას გავესაუბრებთ ესე საღამოშტებისა მარიამ შეიძლება ხო თქვენთვის რა სახის და რა მასშტაბის რეპრესიებია ეს უკვე ქართული ოცნების ანტიკონსტიტუციური მთავრობის მხრიდან როცა უკვე ტროტუარზე საპროტესტო აქციის მოწყობაც კი აიგრძალა და დღეს ძალაში შევიდა ეს კანონი უკვე ყავლაშვილმა მოაწერა ხელი ამ კანონს რა ტიპის ქვეყანა ვხვდებით რა სახის რეპრესიებია ეს თქვენთვის რას მოუტანს ეს ამ ქვეყანას რას ნიშნავს ეს ქვეყნისთვის კიდევ უფრო მეტად იმყარებენ ძალაუფლებას და ცდილობენ წინააღმდეგობის ღიად გამოხატვის ყველა შესაძლო სივრცე დაახშონ კრიტიკისთვის მოქალაქეები რაც შეიძლება მეტად შეავიწროვონ არ ვიცი ეს რა კიდე ქვენა მიზნებს შეიძლება ემსახურებოდეს ან ვისთვის ცდილობენ თავის მოჩვენებას თითქოს ქვეყანაში ყველაფერი კარგად არის თითქოს პროტესტი ანუ რაღაც დესტაბილიზაციის წინაპირობები არ არის, ყველა კმაყოფილია, თუ არა რაღაც მსხვილი ინვესტიციების. ახლა ჩვენ ვიცით, რომ ინვესტორი, როდესაც ინტერესდება ამა თუ იმ ქვეყანაში ფულის ჩადებით, მას აინტერესებს ისიც, რამდენად უსაფრთხო გარემოში ჩადებს ამ თავის ინვესტიციას და საქართველოს უსაფრთხო არც ერთი თვალსაზრისით არ არის. მაგრამ ესენი ცდილობენ ანუ კიდევ უფრო შემცირდება თქვენ ფიქრობთ ამ გადაწყვეტილებების შემდეგ იგივე ინვესტიციების რაოდენობა ქვეყანაში, იმიტომ რომ მათთვის არ არის უსაფრთხო ადგილი, ხო, ეს ქვეყანა. იმას ვამბობდი, რომ შეიძლება ცდილობდნენ ერთ-ერთი ახსნა შეიძლება ან ბევრი მიზეზი ქონდეს და ერთ-ერთი ის იყოს, რომ ინვესტორებისთვის ის ცდილობენ შეფუთონ ქვეყანაში არსებული ვითარება, რომ აი ჩვენთან სიმშვიდეა ასე შემდეგ რაღაც ჩაცხრა წინააღმდეგობა სინამდვილეში წინააღმდეგობა რა თქმა უნდა არ ჩამცხრა უკმაყოფილებაც დღიდან დღემდე ზარდი არის და ის რაღაც რა ვიცი ხო რეფორმებს რო ეძახიან და რომელსაც იმ ინტერესით ხსნიან ქართული ოცნების წარმომადგენლები ხო რომ აი ისევ ემსახურება რაღაცა ეკონომიკის გაძლიერებას დასაქმების ბაზრისთვის სამუშაო ძალის მიწოდებას ან რა ვიცი ვითომ განათლების რეფორმა რომელიც ექსპერტებმა დეფორმად შერაცხეს ხო სახელი გადაარქვეს ესენი ამბობენ რომ ჩვენ ვემსახურებით წესვას სინამდვილეში ყველაფერი რეგრესული არის და სად შეიძლება წავიდეს ეს ყველაფერი თუ არა
ვიცი, კიდევ უფრო მეტად დამძიმებაზე სოციალური ეკონომიკური ფონის და მაგრამ ეს წუხილები უნდა ოცნებას რომ აღარ ისმოდეს არსად ქვეყანაში, ხომ აღარ ჩანდეს არსად რომ ვინმეს პროტესტი აქვს, ის არაერთი ფორმით, არაერთი კანონით ებრძვის ამ პროტესტს, რომ პროტესტი გაქრეს ქვეყანაში და არ იყოს საპროტესტო, არც მუხტი და არც ყოშტოში არ ჩანდეს გარეთ ეს საპროტესტო აქცია, ხო? ამ ვითარებაში, ამ მოცემულობაში როგორ ხედავთ თქვენ ამ პროტესტის გადარჩენას და რა შემთხვევაში არ გამოუვა, რა არის მთავარი პირობა იმის, რომ არ გამოუვიდეს ივანიშვილს ის, რომ მან გააჩეროს წინააღმდეგობა და პროტესტი ამ ქვეყანაში. რა ვიცი, თუ იმ ლოგიკას გავყვებით კიდე ისი აკრძალვა შეიძლება, რაც დღეს რაც ხდება და რაც აკრძალული, ამას ვერ წარმოვიდგენდით ჩვენ, ხო, 2-3 წლის წინ, რომ ასეთი რამ ქვეყანაში, რომელსაც რაღაც წინაურდებოდა ადამიანის უფლებების უზრუნველყოფაში, ნელა ბევრი პრობლემა ჰქონდა, მაგრამ ნელა მივიდიოდით წინ, აი დაშვებაც კი ჭირდა ცუდ სცენარში, რა შეიძლება მოხდარიყო. დღეს უკვე ჩვენ ვიცით, რომ ყველაფერი რაც კი შეიძლება ცუდი გაიქცეო, ეს შესაძლებელია, რომ მოხდეს. თუმცა ისევ ანუ შორს ვარ იმასგან რომ ეს სამუდამო შეიძლება იყოს, შეიძლება ძალიან ხანგრძლივად შეუნარჩუნდეთ ძალაუფლება, მაგრამ ამ ძალაუფლების შენარჩუნების მცდელობაში ერთმანეთსაც ანუ აზიანებენ, ერთმანეთს მოიყოლებენ ხოლმე, ეს დაემართა არაერთ ლიდერს ქართული ოცნებიდან, მათ შორის მათაც კი ვინც ვიძინა ივანიშვილის ხატზე ლოცულობდა ლამის, ხო? დღეს არ ვიცი, ან ქვეყნიდან გადახვეწილები, ან დაჭრილები არიან, ან მილიონ ჩამორთმეულები და მოკლედ გამსკდარია. და მოუწიათ გაქცევა, სწორედ რასაც უწოდებდნენ თვითონ deep states, ხო, ევროპაში, მაგალითად თორნიკერიშვილზე გერმანიაში, როგორც ვთქვი. კი, აი ისევ ევროპისგან უჭირავთ თვალი, ნუ რა გასაკვირი არის მათი ქონებების დიდი ნაწილი იქ აქვს, მათი შვილები იქ იქ აჩენენ. კიდევაც მათთვის ევროპა უნდა და მათი ოჯახებისთვის. უნდათ კი, მაგრამ მყიფე არის ასეთ პირობებში, სადაც დემოკრატია არ არის, ადამიანის უფლებები არ არის, სასამართლო მიტაცებული არის, ასეთ პირობებში ნებისმიერის კეთილდღეობა არის მყიფე. ჩვენიც და ჩვენც შეიძლება უამრავ უსამართლობას დავექვემდებაროთ, მაგრამ მოუწევთ იმისთვის, რომ თავი რეჟიმა შეინარჩუნოს, ერთმანეთსაც არ დაინდონ. რთული არის რაიმე პროგნოზირების გაკეთება, გეოპოლიტიკურადაც რთულ ვითარებაში ვართ, ბევრი დაძაბულობის წერტილი არის მეზობელ რეგიონებშიც და რა ვიცი, უფრო მეტად სავარაუდო რაც არის ის არის, რომ რაღაც მოახერხოს ქართულმა ოცნებამ, რომ აი რუსეთს შეგვატოვოს მის ინტერესების გამტარებლად და ეკონომიკური ინტერესების გამტარებლად ვიქცეთ და ვეხმარებოდეთ ქვეყანას, რომელსაც ემბარგო ადევს, რომელსაც სანქციები ადევს, თავი დააღწიოს ამ სანქციებს. ესეც რა თქმა უნდა უკანონო სფეროსთან მიღმა არის, ხო? ანუ რატო არის რუსეთი აქამდე სასურველი ჩვენთვის? იმიტომ რომ იქ ადამიანის უფლებები არ არის დაცული. ანუ ის ფული შეიძლება აქ შემოვიდეს სამბუდებლად, მაგრამ მას არ მოჰყვება, მას მოყვება კრიმინალი, მას მოყვება გარემოს გაჩანაგება, მას მოყვება ადამიანის უფლებების შელახვა. ეს მთელი ამ თავისი კომპლექტით მოდის, მარტო ეკონომიკური ზრდა რომ შეიძლება დაფიქსირდეს, ეს არ არის და თვითონაც მოყვებიან ამ ყველაფერში, ჩვენც მოყოლილი ვართ, ვერც თვითონ ვერ გადარჩებიან სამწუხაროდ. მადლობა, ეს მარიამ ქაჯაია იყო, მოქალაქე. თქვენ მას უსმენთ ჩვენს პირდაპირ ეთერში. ავად სალკათამეჯს გავესაუბრებ ესევე, სიალა საღამოშობისა შეიძლება ხო რა გაგესაუბროთ. რას ნიშნავს თქვენთვის ის კანონი, რომელიც მიიღო ოცნების ანტიკონსტიტუციურმა პარლამენტმა და დღეს უკვე მოაწერა ხელი ქართული ოცნების ხელისუფლების პრეზიდენტმა ყავალაშვილმა, რომელიც ითვალისწინებს უკვე იმას, რომ ტროტუარზეც კი მიუღებელია საპროტესტო აქციის გამართვა ქართული ოცნების მთავრობისთვის. რა მასშტაბის რეპრესიებია ეს? ზოგადად საკუთარ
რეკორდებს კიდევ უფრო ანტირეკორდებს უბრალოდ აუმჯობესებენ. თუმცა მეორე მხრივ ისიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ფიქრობ რომელიც უნდა აღნიშნო რომ ერთი წელია 28 ნოემბრიდან მოყოლებული ეს ადამიანები თუ ადამიანთა ჯგუფი აგროვებს საკუთარი დანაშაულის მტკიცებულებებს იმიტომ რომ ერთი არის ის რასაც უყვებით მაგალითად ის რომ უკანონოდ რაღაცათა გვაჯარიმეს რაც მოხდა ბათუმში მაგალითად 11-12 იანვარს და თბილისში მანამდე რომელიც საჭიროებს რაღაცა მტკიცებულებების შეგროვებას და ამტკიცებას და ეს შემდეგ და მეორე არის ის რაც ეგენი აკეთებენ კონკრეტული კანონების შეცვლილებები და ანტიკონსტიტუციური კანონების მიღება იმიტომ რომ თვალსაჩინო საიას ქონდა რამოდენიმე დღის წინ ანგარიში რომელშიც ასახულია ბოლო 1 წლის განმავლობაში გამოხატვის თავისუფლებას რაც უქნა ესე მარტივად ვიტყვი ქართული ოცნების ხელისუფლებამ რომ ბევრი უფლების დარღვევის შესახებ გვისაუბრია წლების განმავლობაში ამ ქვეყნის სხვადასხვა ხელისუფლებების პერიოდში, თუმცა აი გამოხატვის თავისუფლების ესეთი შეზღუდვა თანაც საკანონმდებლო დონეზე, როგორც იურისტები, კვალიფიციური იურისტები ამბობენ, არის პირველი ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ შევარდნაძის დროიდან მოყოლებული ამ ქვეყანას ჰქონდა ასე თუ ისე გამართული კანონმდებლობა გამოხატვის თავისუფლებასთან მიმართებაში, რომელიც გულისხმობდა შეკრების მანიფესტაციის საყოველთაოდ აღიარებულ ისეთ უფლებებს, რომელიც მარკა საქართველოს კონსტიტუციაში ყველა იმ ცივილიზებულ სამყაროს საკანონმდებლო აქტებშია, დაწყებული სხვა ტიპის კონვენციებით და ზოგადად ბუნებითი უფლებები არის აღიარებული მოქალაქის, რომ საკუთარი პროტესტის დაფიქსირების შესაძლებლობა და სივრცე ჰქონდეთ და ნელ-ნელა ისინი რაც აკეთებენ არის საკუთარი დანაშაულის კიდევ უფრო დამძიმება. სამართლებრივად. გარკვეული ფაქტორი თქვენი აზრით იმისთვის რომ მართლაც ვერ შეძლოს ივანიშვილის დაჯგუფებამ თავისი მიზნის მიღწევა და პროტესტის ჩახშობა ამ ქვეყანაში. თქვენ როგორ უყურებთ იგივე წინააღმდეგობის განვითარებას? თუ გაქვთ ამაზე თქვენი შეხედულება? მე ვფიქრობ რომ ცოტა შეიძლება სევდიანად ეჩვენოს ვინმეს, მაგრამ სანამ ერთი ადამიანი მაინც იქნება ამ ქვეყანაში რომ ფიზიკურად ჯანმრთელი, ცოცხალი და შესაძლებლობა ექნება რომ ისაუბროს ქართული ოცნების დანაშაულებებზე, ვფიქრობ რომ ისინი მუდმივად იქნებიან შიში, იმიტომ რომ რაც არ უნდა ვისაუბროთ იმაზე რომ რეალურად ყველაფერს აკეთებენ, სხვა ველზე თამაშობენ, შიგნითაც კატასტროფულ დანაშაულებებს ჩადიან საკუთარი თანაგუნდელების წინააღმდეგ და უსამართლო, უკანონო გადაწყვეტილებას მე არ გულისხმობ რომ დანაშაული არ ჩაუდენია მათ წარმომადგენლებს, არამედ უკანონოდ ებრძვიან რაღაცა ბანდიტური დაჯგუფების წესებით ამ კონკრეტულ შიგნითად ჩვენ ხო წელიწად ნახევარი 2 წლის განმავლობაში ესე ყველანაირად კანონების ცვლილებით თუ სხვა ტიპის რეპრესიებით სანამ ერთი ადამიანი იდგება აქ თუ სხვადასხვა ადგილებში იცხოვრებს ამ ქვეყანაში ისინი მშვიდად ვერ იქნებიან იმიტომ რომ არსებობს რაღაცა გლობალური ჭეშმარიტებები ხო რაც გვასწავლეს რაც დგას ეს სახელმწიფო და ზოგადად ცივილიზაცია იმაზე რომ სიკეთეს ქვია სიკეთე ბოროტებას ქვია ბოროტება უკანონობას უკანონობა კანონს კანონი ამ რაღაცა ტიპის კანონზომიერებებს ებრძვიან ბოლო 2 წლის განმავლობაში განსაკუთრებით, ხო? ანუ ჩვენ ახლა რაც არ უნდა ვიდაოთ, სხვადასხვა ტიპის სივრცეებში ისტორიას და მომავალს ისინი ვერ შეეწინააღმდეგებიან ფიზიკურად, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ადამიანის ბუნებითი უფლება არის იცხოვროს, ჯანმრთელ უსაფრთხო სივრცეში და ხელისუფლება არსებობს იმისთვის, რომ შექმნას სივრცე ადამიანების კეთილდღეობისთვის და უსაფრთხო გარემოში არსებობისთვის და ისინი ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ეს ღმერთისგან, კანონისგან ბოძებული უფლებები ადამიანებს გაუქრონ თან საკანონმდებლო დონეზე. შესაბამისად, რაც არ უნდა ეს დინამიკა მათი გაძლიერების და საპროტესტო მუხტის ანუ ამით პროტესტს ვერ ჩაახშობს ივანიშვილი და მისი დაჯგუფება რომელზეც დგას პროტესტი და იმ რეალობას რომელზეც დგას ეს ამბავი ფიზიკურად ვერ წაუვია
არ დაიკარგება. თუმცა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ ადამიანები უკანონო წხედან ციხეში და რაც უფრო სწრაფად მოვახდენთ საზოგადოების იმ ნაწილის ინფორმირებას თუ დარწმუნებას, რომ ეს დანაშაულებრივი რეჟიმი ყველას მიადგება, მიუხედავად იმისა, მისი მხარდამჭერია თუ არა, მით უფრო მალე ეს გვინდა ყოველ შემთხვევაში, რომ მალე მოხდეს. თუმცა, რა ვიცი, მათ ადგილას მშვიდად მართლა ვერ ვიქნებოდი, იმიტომ რომ ებრძვიან დროს, ებრძვიან ისტორიას, ებრძვიან, რა ვიცი, კანონზომიერებას, რომლითაც კიდევ უფრო მძიმეს და რთულს ხდიან მათ დასასრულს, პოლიტიკურ დასასრულს. იმიტომ რომ შეუძლებელია ამდენი სამართლობა და უკანონობა, რომელსაც ისინი ყოველდღიურად კანონების დახმარებით როგორ წარმოგიდგენიათ, რომ რა ვიცი, სკოლებში, უნივერსიტეტებში სტუდენტებს იურიდიულ ფაკულტეტზე ასწავლიან რაღაცა ტიპის მინიმალურ რაღაცა სტანდარტებით იწყება ანბანის რაღაცა ტიპის სამართლებრივი პრინციპებით და ამ ყველაფერს ეწინააღმდეგება არა მხოლოდ რაღაცა კანონებს თუ ქართულ კონსტიტუციას, არამედ ბუნებით უფლებებსაც ეწინააღმდეგებიან. ამის პარალელურად განათლების რეფორმის ცვლილებებსაც შემოიტანეს, იმიტომ რომ რაღაცა კითხვის დამსმელი და კრიტიკული კითხვის დამსმელი აღარავინ აღარ დარჩეს ამ საზოგადოებაში. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ამ ქვეყანას ძალიან ბევრი, რა ვიცი, განულებული ამბავი უნახავს და თავიდან დაუწყია და აუგია იმ წარსულ მნიშვნელოვან ამბავზე, რაზეც დგას ეს ქვეყანა, რა ვიცი, საუკუნეების და იმის განმავლობაში. შესაბამისად, ისტორიასთან ბრძოლაში არავის გაუმარჯვია ჩემი აზრით, არა მხოლოდ ჩვენ ქვეყანაში, ჩემი აზრით კი არა და ზოგადად, რა ვიცი, აქსიომატიზებული დებულებაა, არა მხოლოდ ამ ქვეყანაში, არამედ ზოგადად ცივილიზებულ სამყაროში. ჩვენ უბრალოდ გვინდა, რომ ეს ამბავი მოხდეს ჩვენი, რა ვიცი, ჩვენს თვალწინ და იმ ადამიანებს, რომლებიც ციხეში აბსოლუტურად უკანონო წხედან, არ ქონდეთ შეზღუდული თავისუფლება. თორე სხვა სადარდელი ამ შემთხვევაში გულისხმობ იმას სიმართლე რომელ მხარესაა, ვფიქრობ, რომ მათ უნდა ჰქონდეთ იმ ადამიანებს, წარმოგიდგენიათ ახლა, არ ვიცი, ავეცინათ, რა ვიცი, დედაჩემი საუბრობდა, რომ რანაირად ზინავთ იმ ადამიანებს, რომლებსაც აი სკოლაში ყავთ მინიმუმ შვილები და მათი მომავალი ბრუნდოვანია, იმიტომ რომ ისედაც ამ ქვეყანაში განათლების რეფორმას ძალიან ბევრი ესეთი დინამიკა ჰქონდა, ზოგს გამოუცდელობით, ზოგი რაღაცა, თუმცა მიზანმიმართულად ქართული განათლების სისტემის ნგრევა დაიწყო ქართულმა ოცნებამ აგერ ახლა და უფრო ისა რა ქვია ბატონი კობახიძე საუბრობდა გუშინ წინ ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ 2004 წლიდანო დაიწყო ქართული განათლების სისტემისო რღვევა და ამ რღვევას ჩვენ დავასრულებთ და ეს 13 წლიანი ბოლო პერიოდი. ეს დასრულდა იმ რომ თლე ჩამოაშორეს უკვე ქართული განათლების სისტემა ევროპულ სისტემას. ბოლონის პროცესი. ევროპულ სისტემასთან ჩამოშორების ამბავიც მარტივად იდენტიფიცირებადია. ამის გარდა ის მაქსიმალურად ცდილობს ისინი ამ განათლების რეფორმით, რომ იმდენად ააბურდონ და არიონ ეს ყველაფერი, ეს რაღაცა ტიპის გამოცდილებები, რომელიც, რა ვიცი, არსებულ სისტემაში ყოფ ადამიანებს ააგდა ინსტიტუციური განვითარების გარკვეული ტიპის საფეხურები ნელ-ნელა კუთვნაბიჯებით, მაგრამ გაიარა ამ ქვეყნის განათლების სისტემამ და რაღაცამდე მივიდა და ამ ყველაფრის დაშლას ცდილობენ. ნელ-ნელა ალბათ კორუფციაც შევა, იმიტომ რომ რა ვიცი, წინა ხელისუფლების მე მაგალითად ვარ იმ თაობის სტუდენტი, რომელიც ალბათ ვერასდროს ვერ გახდებოდა სტუდენტი, რომ არა ის განათლების რეფორმა თუ კორუფციისგან დახსნა ამ შემთხვევაში განათლების სისტემის, რომელიც დაიწყო შევარდნაძის ხელისუფლების წასვლის შემდგომ ამ ქვეყანაში და სავარაუდოდ ისევ აპირებენ ამ კორუფციული სისტემის დანერგვას და ავტომატურად ეგრეც მოხდება, იმიტომ რომ რანაირად წარმოგიდგენიათ იმ განათლების რეფორმის თუ რეფორმას ვერ დავარქმევ ცვლილებების შემდგომ, რომელიც რეალური არ არის რაღაცა ღია და გამჭვირვალე, ხო? არ არის კაფიო, არ არის რაღაცა კომერციული სტრატეგიული დოკუმენტი. აბსოლუტურად და რა ვიცი, ძალიან ერთ დღეს ერთგულნებიან, მეორე დღეს მეორე. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება თვითონ
ესე პერსონალურად ვიღაცები რომ ხვდებიან ხოლმე ქუჩაში, მათ შორის ქართული ოცნების წევრები, გამოთქვამენ წუხილს ჩვენი ბედის მათი ყოფილი მეგობრებისთვის შემდეგ იმის გამო რომ ერთი წელია სადღაც აქ ვდგევართ, ესე უყურებენ ამბავს და მე პირადადაც ვეუბნები და ეხლა საჯაროდაც ვამბობ რომ მე ვწუხვარ მათ გამო, თითოეული იმ ადამიანის გამო ვწუხვარ, რომელიც ეხლა ქართული ოცნების კედლებს აშენებს და საძირკველს უშენებს სისტემას, რომელიც არის დანაშაულებრივი და კიდევ უფრო მეტად რა ვიცი, დანაშაულს ჩადიან საკუთარი ოჯახის და საკუთარი გარშემო მყოფი ადამიანების წინაშე, არა მხოლოდ სახელმწიფოს და რა ვიცი, იმ ღირებულებების წინაშე. შესაბამისად, რა ვიცი, რა დროც არ უნდა გავიდეს, მე როგორც ერთი მოქალაქე მზად ვარ, რომ ნებისმიერ სივრცეში ძალიან ცივილიზებულად ვითხრა ქართული ოცნების წარმომადგენლებს, რომ ისინი არიან დანაშაულებრივი რეჟიმის არა მხარდამჭერები, არამედ მშენებლები ამ ქვეყანაში და აუცილებლად შერცხვებათ, ეხლაც რცხვენია დარწმუნებული ვარ, მაგრამ რა ვიცი, რაღაცა უნდა მოვიფიქროთ, იმიტომ რომ წარმოუდგენელია უკან დაბრუნება. ნახეთ, რა ვიცი, თუნდაც რაღაცა ტიპის პროგრესი ხო არსებობს კაცობრიობის, რა ვიცი, მონობა აღარ არსებობს, ქალების უფლებების რაღაცა ტიპის ისინი მოხდა და ეს შემდეგ და რა ვიცი, ჩვენ უკან დაუბრუნდით. ანუ ხო წარმოგიდგენთ როგორი ტიპის ან კანონზომიერების დაინგრა უკვე საბჭოთა კავშირი. კაცობრიობა ეხლა ისევ ჩდება ასოციაციების საბჭოთა კავშირზე. თუმცა მონობა ყოფილა კარგი და მოდი დავაბრუნოთ დაახლოებით ეგეთი ტიპის მასშტაბის დანაშაულს ჩადიან ისინი ამ ქვეყანაში და რა ვიცი, თქვენს ადგილას ბატონებო მშვიდად ვერ ვიქნებოდი, იმიტომ რომ ისტორიის კანონზომიერებას დიდხანს ვერ შეებრძოლებით. რაღაცები დაალაგდა ისე რომ ესე მოხდა, გაგრძელდა მათი ხელისუფლებაში ყოფნა სხვა ობიექტური და სუბიექტური მიზეზებიდან გამომდინარე. თუმცა ბოლო ზუსტად ვიცი მე რა იქნება. თავარი როდის იქნება ეს ბოლო და მე მზად ვარ რომ ამ ბოლო ეტაპზე ვიდგე აქ და მაქსიმალურად ვეცადო რომ მათ კონდეთ ის უფლებები, რასაც გვართმევენ. და მათ კონდეთ სამართლიანი სასამართლო, მათ კონდეთ ღირსეული პირობები იმ ადგილას, სადაც მათი ადგილი არის სხვა ტიპის მართლმსაჯულების დაწესებულებებში თუ სისტემაში, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მათი უფლებები იყოს დაცული როგორც როცა მიეცემიან პასუხისგებაში, თუმცა სამართლიანობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ისინი აუცილებლად წარსდგენ სამართლიანი სასამართლოს წინაშე. დიდი მადლობა, ეს ციალა ქართამიძე იყო მოქალაქე, თქვენ მას უსმენთ ბათუმელების პირდაპირ ეთერში, ჩვენ ბათუმში ვართ საკონსტიტუციო სასამართლოსთან, სადაც არიან მოქალაქეები, რომლებიც გამოხატავენ პროტესტს და თქვენ მათი ამ პროტესტის შესახებ ისმენდით კომენტარებს. მე გეტყვით, რომ დღეიდან უკვე მოქმედებს კანონი, რომელიც მიიღო ქართული ოცნების პარლამენტმა და რომელიც უკვე შეეხება ტროტუარზეც კი პროტესტის აკრძალვას, საპროტესტო აქციის მოწყობას უпростоრად. ჩვენ ნახეთ მანამდე არაერთი რეპრესიული კანონი, არაერთი რეპრესიული ცვლილება ამ კანონებში, რომელიც შეეხება როგორც შეკრების და მანიფესტაციის კანონმდებლობას, ასევე ადმინისტრაციულ კანონმდებლობას, ასევე სისხლისამართლობრივი პასუხისმგებლობა შემოვიდა. თქვენ იგივე გზის გადაკეტვის შემთხვევაში, ასევე პირბადეების ტარება, არაერთი მეთოდით და ხერხით ცდილობს ქართული ოცნება პროტესტის ჩახშობას და გაქრობას ამ ქვეყანაში. დღეს კი უკვე შევიდა ძალაში ის კანონი, რომელთაც ტროტუარზეც კი საპროტესტო აქციის მოწყობა იზღუდება. ამ შემთხვევაში აქციის მონაწილე არის ვალდებული, რომ შეეტყობინოს ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს, ხოლო შინაგან საქმეთა სამინისტრო არის უფლებამოსილი, რომ განუსაზღვროს კონკრეტული დრო და ადგილი, თუსაც შეიძლება გამოხატონ პროტესტი კონკრეტულმა მოქალაქეებმა, რაც პრაქტიკულად ნიშნავს ამ პროტესტის გაუქმებას, იმიტომ რომ თუ კი შინაგან საქმეთა სამინისტრო განსაზღვრავს, სად უნდა შევიკრიბოთ და გამოხატოთ პროტესტი ნებისმიერ საკითხზე, ეს არ შეეხება მხოლოდ პროევროპულ აქციას და იმ აქციას, რომელიც წელიწადზე მეტია იმართება ამ ქვეყანაში და გრძელდება.
არაბენ ნებისმიერი პროტესტი, ნებისმიერი საკითხი ქუჩაში გამოსულ მოქალაქეებს შეეხება და ამ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტრომ უნდა განსაზღვროს კონკრეტული დრო და ადგილი, თუ საერთოდ შეიძლება პროტესტის გამოხატვა. თქვენ ხედავთ, რომ აქვე არიან პოლიციელები, შუასუს წარმომადგენლები, მაგრამ როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ, მათთან არ მისულა დღეს არავინ, თქვათ იმის გამო, რომ ეს მოქალაქეები არიან ტროტუარზე შეკრებილი. მოცულობები საკანონმდებლო მაცნეზე უკვე გამოქვეყნდა, რაც იმას ნიშნავს, რომ შეკრება მანიფესტაციის შესახებ ახალი რეპრესიული კანონი ძალაში შევიდა. მოცულობები ქართული ოცნების პარლამენტმა დაჩქარებული წესით 3 დღეში განიხილა და დაამტკიცა საკანონმდებლო ცვლილებებით ხალხის სავალ ადგილას შეკრების ან მანიფესტაციის გამართვაზე 5 დღით ადრე სავალდებულო გახდა შსს გაფრთხილება, თუ შსს გადაწყვეტს უფრო მოსილება ექნება, რომ აქციის მონაწილეებს ალტერნატიული დრო და ადგილი შესთავაზოს. კანონპროექტი გათვალისწინებული ნორმების დარღვევის შემთხვევაში პირველივე ჯერზე 15 დღემდე ადმინისტრაციული პატიმრობა, ხოლო ორგანიზატორებისთვის 20 დღემდე ადმინისტრაციული პატიმრობაა გათვალისწინებული, ხოლო განმეორების შემთხვევაში უკვე შემოდის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა 1 წლამდე თავისუფლების აღკვეთა. ახლა მოგიყვებით დღეს კიდევ ერთი სიახლის შესახებ. არქიმანდრიტი დოროთე ყურაშვილი ქართული ოცნების მიერ მიღებული მორიგ რეპრესიულ კანონებს დღეს სოციალურ ქსელში გამოეხმაურა. დღეს 20 საათიდან 8 საათიდან გელოდებით რუსთაველის ამბიონზე ჩატარდება წმინდა გიორგის პარაკლისი. მორწმუნე მთავრობა იმედია, ლოცვას არ აგვიგრძალავს, თუ ხალხის სურვილი იქნება. მე გიკითხავთ ახლა ციტატას დოროთე ყურაშვილის მოსაზრებიდან, განცხადებიდან. თუ ხალხის სურვილი იქნება, შეგვიძლია რუსთაველზე დავნიშნოთ ყოველდღიური პარაკლისები, წერს Facebook-ზე დოროთე ყურაშვილი. სასულიერო პირი დღეს გამოვიდა სწორედ ასეთი ინიციატივით. ქართული ოცნების პარლამენტმა შეკრება მანიფესტაციების შემზღუდავი საკანონმდებლო ცვლილებები 10 დეკემბერს, ანუ გუშინ დაამტკიცა. დღეს კი მას ხელი მოაწერა ქართული ოცნების პრეზიდენტმა მიხეილ ყავლაშვილმა, რაც ნიშნავს იმას, რომ კანონი უკვე შევიდა ძალაში. თქვენ იცოდეთ დათმელი მოქალაქეების მოსაზრებას მორიგ რეპრესიულ კანონმდებლობაზე, რომელიც მიიღო ქართული ოცნების პარლამენტმა, საიმისოდ რომ გააქროს პროტესტი და გააუქმოს პრაქტიკულად საპროტესტო აქციები ქვეყანაში და ადამიანებს არ შეეძლოთ პროტესტის გამოხატვა ნებისმიერ საკითხზე, რომელიც მათ აწუხებთ. მოქალაქეები გვიყვებოდნენ ამ რეპრესიული კანონების მასშტაბზე და იმაზე, თუ რა ტიპის ქვეყანას ვიღებთ, ასახა რომ პროტესტის ამგვარი აკრძალვა მოქმედებს რუსეთში, სადაც პრაქტიკულად არის შეზღუდული პროტესტის გამოხატვა, ისევ როგორც ახლა ამის დამკვიდრებას ცდილობს ქართული ოცნება უკვე დღეს ხელმოწერილი კანონით. ასეთ იყო ბათუმელების პირდაპირი ჩართვა ამ დროისთვის. ესწრებთ ჩვენს ვებგვერდებს ბათუმელები ჯი-დან გაზეთი ჯი, რომ მიიღოთ განახლებული და სანდო ინფორმაცია. მადლობა ყურადღებისთვის. დროებით.